მოგესალმებით, გიბრნებით 16 აპრილის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 1582 წელს ესპანელმა კონკისტადორმა ჰერნანდო დე ლერმა დააარსა სალტას დასახლება არგენტინაში. 1853 წელს გაიხსნა პირველი სამუზეუმო რკინიგზა ინდოეთში, რომელიც ბომბეიდან ტანამდე იყო და მისი სიგრძე 34 კილომეტრი გახდა. 1882 წელს დედოფალმა ელიზაბეტმა გამოაცხადა კანადის ახალი კონსტიტუცია. 1887 წელს მაიკლ ჯორდანი გახდა NBA-ის მეორე მოთამაშე ისტორიაში, რომელმაც ერთ სეზონზე 3000 ქულაზე მეტი მოაგროვა. 2020 წლის 16 აპრილს გარდაიცვალა ჯინ დეივისი, რომელიც ყოველთვის ცნობილი ამერიკელი რეჟისორი და ანიმატორი გახდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.